Sergeant Ruin Shawazi Sakmestan დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა და დეტალები გაიხსენა Sozar Subarma, რომელიც 2008 წელს სახალხო დამცველი იყო და ამ საქმეს თავის გუნდთან ერთად ომბუდსმენის მანდატის ფარგლებში იკვლევდა. Saakashvili's ხელისუფლების კრიმინალური ქმედებები არ გვიკვირსდა ბევრია, თუმცა აგვისტოს ომის დღეებში რამდენიმე ისეთი ფაქტი მოხდა, რომლებიც დღემდე რჩება ყველაზე მძიმე ფაქტებად ნაციონალური მოძრაობისთვისაც კი. ერთ-ერთი ასეთი არის 16 აგვისტოს როინ შავაძის მკვლელობა, ასევე 15 აგვისტოს მოხდა როინ შავაძის დაკავება და 16 აგვისტოს მოხდა როინ შავაძის მკვლელობა, 16 აგვისტოს მოხდა დავით ცინდელიანის დაკავება და პაატა ქარდავა, რომელიც რამდენიმე დღეში, თუ არ ვცდები, 27 აგვისტოს მოხდა მისი დაკავება. ეს ორი ადამიანი, ცინდელიანი და ქარდავა, გაიყვანეს ზღვაში, დახვრიტეს და ფეხზე ქვები მოაბეს და ისე ჩაძირეს ზღვაში და მათი გამები დღემდე არ არის ცნობილი სად არის. რაც შეიძლება შავაძე წამოიყვანეს თბილისის მიმართულებით, უბრალოდ ქობულეთის მიმართულებით და იქ მოხდა მისი დახვრეტა. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც მე ვიყავი სახალხო დამცველი და ვიკვლევდი ამ საქმეს, ისინი აშანტაჟებდნენ ოჯახს და ქალბატონ ციცინოს ეუბნებოდნენ, რომ ხმა არ ამოიღო შენი ქმრის გამო, თორე ჩვენ ვიტყვით, რომ შენი ქმარი იყო მოღალატე და შენი შვილებს მოუწევთ აი ამ მოღალატის იარლიკით ცხოვრება, რომ ამა ჰყავდათ მოღალატე და ქალბატონი ციცინო მადლობა ღმერთს არ გაჩერდა, არ დაიჯერა, რომ ისი ქმარი იყო მოღალატე და მაშინ გავარკვიეთ პირველად ის დეტალები, რომლებიც დღეს პროკურატურამ გაცილებით უფრო ფართოდ და უფრო მასშტაბურად და დეტალურად გახადა ცნობილი.